ჩვენ განვაგრძობთ გადაცემას, შემოგვერთა მეორე სტუმარი დავით წერეთელი, ანალიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და მინდა დავიწყო ევროკავშირის, ასე ვთქვათ, დელეგაციის ვიზიტით ჩინეთში. მანამდე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა გაეროში მოუწოდა პარტნიორებს დაესაჯათ ჩინეთი. უფრო მანამდე განსაკუთრებით ევროკავშირის ტერიტორიიდან, ევროპის ტერიტორიიდან გვეუბნებოდნენ უფრთხილდით ჩინეთსო და ძალიან ესეთი არასასიამოვნო კონტექსტში ვიყავით მოხსენიებულნი ჩინეთთან ურთიერთობის გამო და ეხლა რაღაც ძალიან დიდი სიამტკბულობით შეხვდნენ, ყოველ შემთხვევაში ევროკავშირის დელეგაცია სიამტკბულობით შეხვდა, სი ძინპინს არც ისეთი სიამტკბულობა ეტყობოდა და რაღაც მოილაპარაკეს კიდეც ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. ეს რა პროცესის ნაწილად შეიძლება განვიხილოთ ეს და მაშინ რა საჭიროა პოლიტიკური განცხადებები, რომლებიც ეწინააღმდეგება შემდეგ მოქმედებებს იმ განცხადებების ავტორების? მოგესალმებით ქალბატონ ნინო, კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო თემით დაიწყეთ და მოდით განვიხილოთ ეს სიტუაცია. ესე იგი, ევროკავშირის დელეგაციის ჩასვლა ჩინეთში. რას გულისხმობს ეს და რას მოასწავებს? ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბრუნვა ევროკავშირის და ჩინეთის, ასე ვთქვათ, სავაჭრო ბრუნვა, ეს ცოტა არ არის, თითქმის ტრილიონი დოლარია, ტრილიონი ევრო ბოდიში. ეს არის უზარმაზარი თანხა. გამომდინარე იქიდან, რომ დღეს პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა და მისი დაპირისპირება ჩინეთთან ევროპის გარეშე არის შეუძლებელი. ამერიკაში ძალიან კარგად იციან, რომ რეალური დაპირისპირების პირობებში ჩინეთთან ევროპის დახმარების გარეშე მათთან, ასე ვთქვათ, მათი გამარჯვების, ასე ვთქვათ, და ზეგავლენის მოხდენის ალბათობა ჩინეთის მიმართ ევროკავშირის დახმარების გარეშე ძალიან მოიკლებს. თვითონ ევროკავშირს რაც შეეხება, ევროკავშირი ახლა ბუნებრივად ხედავს იმ ვითარებას და ცდილობს, რომ ჩინეთთან დაალაგოს ის ურთიერთობა, რომელიც მისთვის ისედაც ძალიან მომგებიანია და კიდევ უფრო მომგებიანი იქნება. და აქ ჩნდება კიდევ ერთი ფაქტორი, რომელსაც ჩვენთან სამწუხაროდ არ აქცევენ ყურადღებას ეს არის რუსეთის ფაქტორი. ეს პაკეტი მე-18 პაკეტი სანქციების მე-19 მე-20 რამდენიც გნებავთ იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში აქ არის ერთი ძალიან მარტივი მიზეზი. ეხლა ყველასთვის ცნობილია უკვე ძალიან კარგად, რომ ამერიკის ადმინისტრაცია სერიოზულად ცდილობდა ამას ხაზს უსმევ, ჩამოეშორებინა, შეეცადა, რომ რუსეთი ჩამოეშორებინა ჩინეთისთვის. ეს ტანდემი როგორმე, ასე ვთქვათ, დაეშალა და რუსეთი გადმოეყვანა, ასე ვთქვათ, მცირე პარტნიორად თავის მხარეს. ეს არ გამოვიდა ფაქტიურად და ადრეც ვამბობდი, მithქვავს თქვენს გადაცემაში, რომ ეს არის ფაქტიურად შეუძლებელი, ჩვენ გვისაუბრია ამას და დღესაც იმავეს გავიმეორებ. რუსეთის ჩინეთისგან ჩამოცილება დღეს არის შეუძლებელი, მაგრამ ჩინეთს აშორება ნახვა რუსეთს. ჩინეთის ჩამოცილება რუსეთიდან ეს ნამდვილად შესაძლებელია, იმიტომ რომ დღეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ხომ გესმით რო არის ეკონომიკა, არის ფული და მოგება. ჩინეთისთვის დღეს მიუხედავად იმისა გაზრდილი ბრუნვისა რუსეთთან, მაგ ეს არის სულ რაღაცა 200 მილიარდიც ვერც ავიდა ჯერ 200 მილიარდამდე. ამის საპირწონედ ჩვენ ვხედავთ თითქმის ტრილიონიან ბრუნვას. ჩინეთისთვის რო წარმოვიდგინოთ ჩინეთის მდგომარეობა, მათთვის ამ ორი ბაზრის დაკარგვა ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული ბაზრის დაკარგვა, ეს არის კატასტროფის ტოლფასი. ვერაფრით ვერ ჩაანაცვლებს ამას. აქედან გამომდინარე ეს ვიზიტი ემსახურება მხოლოდ ერთ რამეს, მაქსიმალურად მიბმას ჩინეთის ისევ, მაქსიმალურ მიბმას ისევ და მისთვის ასე ვთქვათ, ჩვენებას იმისი, რომ მიუხედავად რაღაცა განსხვავებებისა და რაღაცა პრობლემებისა პოლიტიკურ დისკურსში, მათთან, ასე ვთქვათ, პრობლემები როგორც ასეთი რეალური არ დგას დღის წესრიგში და ეს პრობლემები შეიძლება ადვილად დავძლიოთ, თუ კი ჩვენ მოვილაპარაკებთ ისეთ ეგზისტენციალურ თემებზე, რომელიც არის, ვთქვათ, ურთიერთობა პოლიტიკური და ამ პოლიტიკური ჭრილიდან რეალურად გადასვლა რაიმე სამხედრო დაპირისპირებაში. ხო, ცნობილია ყველასთვის, რომ მაქსიმალურად ცდილობდნენ, ვთქვათ, ევროპელები, რომ რუსეთს ფაქტიურად ეგზისტენციალურ საფრთხედ აღიქვავენ და ძალიან კარგად ესმის, რომ ჩინეთის, ასე ვთქვათ, ჩინეთის დახმარების გარეშე რუსეთს ფაქტიურად ძალიან გაუჭირდება და შანსი არ აქვს. ამიტომაც მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ჩინეთთან ურთიერთობა გადაალაგონ ისე, რომ ჩინეთისთვის ეს ურთიერთობა იყოს ძალიან მომგებიანი და რასაკვირველია ევროკავშირისთვის ჩვენთვის ეს ძალიან ხელსაყრელია გამომდინარე იქიდან, ჩვენთვის არაჩვეულებრივი, კი ბატონო. ხო, ჩვენთვის პრინციპში როგორ არის, იცით, მე მეუბნებიან ხოლმე, შენ პოლიტიკური პლატფორმა ვერ გავიგეთო და ჩემი პოლიტიკური ერთადერთია. ჩემთვის სულ ერთია ამერიკა მოელაპარაკება. მოელაპარაკება ჩინეთს, ამერიკამ რუსეთს, რუსეთი მოელაპარაკება ჩინეთს. სამივე ყველა კონფიგურაცია მისაღებია, თუ ჩემი უსაფრთხოება დაცული იქნება და შემოსავლები გვექნება. თქვენი პლატფორმა არის ძალიან მარტივი და ძალიან სწორი, აბსოლუტურად პროკართულ პლატფორმაზე დგახართ. ვინ ვისთან მოილაპარაკებს და მე ვის ბანაკში მომიაზრებენ, თუ ჩემი უსაფრთხოება იქნება დაცული. აი ეგ პრობლემაა ეხლა. კი ბატონო და შესაბამისად მე მესმის ეხლა თქვენ რატომ მითხარით, აი ჩვენთან დაკავშირებით მე შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ ერთი ვთქვა ჩინეთთან ურთიერთობის კონტექსტში. ხო ძალიან რთულია რაიმეს პროგნოზირება, მაგრამ ერთი რამე შემიძლია ცალსახად ვთქვა, ისევე როგორც ადრე ვამბობდი, რომ რუსეთი ჩინეთს ვერ მოშორდება. ჩინეთი რუსეთს არ ვიცი და რუსეთი ვერა. ჩინეთის გამოსვლას, ასე ვთქვათ, და ჩინეთის გარკვეულწილად დომინაციის დაშვება და მისი შეშვება შავ ზღვაზე, ეს არის შეუძლებელი და ეს არ მოხდება. ეგეთ რამეს არ დაუშვებენ და აი აქედან გამომდინარე ჩნდება ზუსტად იქ მომენტი. აბა გადაფრინდება ჩინეთი? არა, არ გადაფრინდება არაფერი. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. აი ჩვენთან ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ვთქვათ, აი რას გვერჩის ეს ევროკავშირი, რა უნდა რას გვერჩის ეს დასავლეთი და ხშირ შემთხვევაში მესმის, იმიტომ რომ ძალიან ხანდახან ფიქრობ ადამიანი, რომ რა უნდათ ბოლოს და ბოლოს რა ყველაფერზე. სხვათა შორის ეს კითხვა მეც მიჩნდება, იმიტომ რომ ისინი იმ შეცდომებს იმეორებენ, რასაც უშვებდა რუსეთის იმპერია, საბჭოთა კავშირის შემდეგ რუსეთი, კაი, რუსეთმა ვერ ისწავლა, შენ ხო შეიძლება ისწავლო, არა? ოღონდ აქ არის ერთი მაგრამ. იმ ქვეყნებთან ურთიერთობაში, რომელსაც პრეტენზია არ აქვს ევროკავშირის წევრობაზე, ევროკავშირის, ასე ვთქვათ, პოლიტიკა არის ბევრად უფრო მოქნილი და ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, მსუბუქი მათ მიმართებაში. ჩვენთან დაკავშირებით, რადგან განგვიხილავენ როგორც ერთ-ერთ პოტენციურ წევრს, მომავალ წევრს. თქვენ სერიოზულად გგონიათ, რომ მე უკვე მივხვდი, რომ მე ვცდებოდი. არა, მაშინ არ იქნებოდა ესეთი ამბავი, რაც ეხლა ხდება, მაშინ არ იქნებოდა. მე მაინც მგონია, რომ წევრად განხილვა არც არის. მე ვფიქრობ, რომ ეს უბრალოდ აქ არის სივრცე გავლენის. საკვირველად, აქედან ეს წევრობა, ჩვენი წევრობა ეხლა იმიტომ კი არა, რომ შეყვარებულები არა ჩვენზე ან ძალიან დიდ, არა, უბრალოდ ჩვენც არ გვჭირდება წევრობა, აი იმ ტიპის, აი ის მოწყობა, ის სოციალური სისტემა, ადამიანის უფლებების დაცვა, როგორიც იყო რა აქამდე, სანამ დირექტიული ტონი გაუხდებოდა, ეს აბსოლუტურად მისაღები და ოპტიმალური ვარიანტია მართლა. და გარდა ამისა ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა, რომელიც გადამწყვეტია ხშირად და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროკავშირი დასავლეთი ბოლომდე იბრძოლებს იმისათვის, რომ საქართველო მათი გავლენის კი არა, ასე ვთქვათ, მათი ცივილიზაციური ნაწილი გახდეს, ეს იქნება მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ახლა ღიად ვხედავთ, ხომ ძალიან ოღონდ არა როცა ტროცკისტულ იმას იდეოლოგიას ეფუძნებიან, არამედ აი ეს ევროკავშირი როგორც ევროპული ცივილიზაციის ევროპული ცივილიზაციის ნაწილი, იმ ცივილიზაციის, რომელიც ნამდვილად არსებობს, რომელიც დაფუძნებულია და რომლის ნაწილი ჩვენ ვართ, ქრისტიანულ პირველ რიგში ქრისტიანულ ტრადიციებზე, რომლის ამოსავალი წერტილია ქრისტიანობა და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე. ჩემთვის ამაზე გადის ევროკავშირის წევრობა და ეხლა ეს პოლიტიკოსები მიდი, არა, პრობლემა პირიქით, ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. კაი დიალოგი გამოგდის. ამოსავალი წერტილი არის მხოლოდ და მხოლოდ ესეთი რამ. ეს პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან. ეს სახალხო პარტია, ეს ძალიან მემარცხენეები, რომლებმაც უბრალოდ, ნუ აი მე არ ვიცი, არ მიყვარს ხოლმე ამის გამეორება, მაგრამ კიდე გავიმეორებ, რომლებმაც უბრალოდ თვითონ ევროპული მოსახლეობა გადარიეს უკვე რეალურად ეხლა. ეს ჩანს უკვე ყველაფერში. მაგრამ ესენი შეიცვლებიან, მაგრამ ის მყარი ცივილიზაციული ბმა, რომელიც ჩვენ გვაქვს ევროპასთან, ის დარჩება აუცილებლად. ეს პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან, მაგრამ ეს რეალობა რჩება და ეს ასე იქნება. მე ძალიან ღრმად ვჯერა და ღრმად ვდარწმუნებული, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ევროკავშირში ვიქნებით. შეიძლება ძალიან მიამიტურად გამომდის, ვთქვა და სასურველს ვასაღებ რეალობად, მაგრამ მე მჯერა და მინდა რომ ეს ასე მოხდეს. და ვფიქრობ, რომ ამის საფუძველიც მაქვს ამას საუბრის, იმიტომ რომ და ევროკავშირში არ იქნებიან იმ ტიპის პოლიტიკოსები ხელმძღვანელ თანამდებობებზე, როგორებიც არიან, ოღონდ, იმიტომ რომ ამ ტიპის პოლიტიკოსებთან სიმართლე გითხრათ. ესეც გაივლის ქალბატონო. ხო და მაგას ვამბობ, გაივლის რა თქმა უნდა. ეს წავა როგორ გეკაცება. თემურ ლენგმა გაიარა და ახლა კაია კალასი ვერ გაივლის. მე კაია კალასი ნუ გენიალური ფიგურა ეხლა თუ გნებავთ, ნუ არ მინდა ეხლა მის ასე ვთქვათ კავშირებზე საუბარი ზოგ-ზოგი მიმართულებით, რასაც ძალიან გამალებით ებრძვის თვითონაც მისი ქმრის ბიზნესი და ვიცი, ამაზე ძალიან აქტიურად ვწერდი და ქმარმა რო თქვა რომ ჩემმა ცოლმა არ იცოდაო და თან მაშინვე კი არ შეწყვიტა ხელშეკრულება რომ დაგვიმთავრდება, მერე შევწყვეტო. კი, მახსოვს ყველაფერი კარგად. რაც ეპატიება იუპიტერს, არ ეპატიება ხარს. არაერთხელ მithოვს და ეხლა კიდევ იმას გავიმეორებ, რაც ბოდიშ მანტრასავით ვიმეორებ რა, რომ საქართველოსთვის აუცილებელი პირობაა მისი განვითარებისთვის, მისი წისვლისთვის დღეს არსებულ ვითარებაში. სამოკავშირეო ხელშეკრულება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამაზე უნდა ვიმუშაოთ, ამაზე უნდა მიდიოდეს მუშაობა სერიოზულად. ეს არის გარკვეულწილად იმ საფრთხეების ნიველირების. ერთ-ერთი მთავარი საშუალება, რომელიც დღეს რეგიონში არის უხვად და ძალიან მიამიტი უნდა იყო, რომ ეს საფრთხეები ვერ დაინახოთ. და იმ საფრთხეები როგორ იმ საფრთხეები კი არა, აი ეს ხელშეკრულება როგორ დაგვეხმარება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში. ხელშეთქვენ ვგულისხმობთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სამოკავშირო ხელშეკრულება როგორ არ დაგვეხმარება. ძალიან გარდა იმისა, მე მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა ეს კარგად გაიგოს, რაზეც გვაქვს საუბარი. რეალურად ხომ უნდა ვხედავდეთ იმას, რომ რუსეთის გავლენები ჩვენს რეგიონში სერიოზულად მცირდება და მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ამას არ ეპუება, ეს ჩანს. მაგრამ ოსებს და აფხაზებს უნდათ რუსეთთან. ეხლა. ოსებს და აფხაზებს არც რუსეთთან არ უნდათ რეალურად. ოსებს და აფხაზებს არ ჩვენთან. ოსებს და აფხაზებს უნდათ საერთოდ სულ სხვა რაღაცა და პარაზიტულად ცხოვრება. კი ბატონო, და ვინც აცხოვრებს ესე პარაზიტულად, ის იქნება მათთვის მისაღები და ის ინტერესები, რომლებიც ნათლად იკვეთება მათ შორის საუდის არაბეთის, ემირატების, თურქეთის და არა მარტო, თავის დროზე მე მახსოვს ანალიტიკური სტატია წავიკითხე, სადღაც ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ძალიან ეს ლეიტმოტივად გასდევდა ძალიან საინტერესო თემა. ჩრდილოეთ ერთიანი ჩრდილოეთ კავკასია კონფედერაციად და სოხუმი ჩედიოდა ამ კონფედერაციაში. ანუ ჩრდილოეთ კავკასიისთვის სოხუმი όπως პორტი და გასასვლელი ზღვაზე. ეხლა ერთად წარმოიდგინეთ დაღესტანი, რომელსაც გასასვლელი აქვს კასპიის ზღვაზე. და აქეთ სოხუმი, რომელსაც გასასვლელი აქვს შავ ზღვაზე და რეგიონი, რომელსაც აქვს ნავთობი და არა მარტო, რომელიც ძალიან აგრესიულია, პლუს არაჩვეულებრივ ურთიერთობას აყალიბებს, სხვა შორის კადიროვის მეშვეობით იგივე საუდის არაბეთთან და არა მარტო კადიროვის, იქ დაღესტანის ელიტასაც აქვს გარკვეულწილად მცდელობები და რას ვიღებთ საბოლოო ჯამში? აქ რუსეთს გვაქვს და რუსეთის დასუსტების ფონზე, რაც რეალურად ჩანს და ის ვითარება, რომელსაც დღეს ჩვენ ვხედავთ აზერბაიჯანში და სომხეთში, ეს ხომ ნორმალური ვითარება არ არის რეალურად. აზერბაიჯანმა იმის გულისთვის დაძაბა დღეს რუსეთთან ურთიერთობა იმდენად. კი, მესმის, რომ ერთი ადამიანის სიცოცხლისთვის, ვთქვათ, ის რაც მოხდა რუსეთში აზერბაიჯანელი ბიზნესმენების და იმ ხალხის მიმართ, რა ძალიან მძიმეა და საშინელებაა საბოლოო ჯამში, მაგრამ რუსეთის მოქალაქეები არიან. არა მარტო რუსეთის მოქალაქეები, იქ ხო აქ საუბარი იყო რეკეტზე და ეს ადამიანები თვითონ აზერბაიჯანულ ეთნიკურად აზერბაიჯანელებს არეკეტებდნენ იმ ბაზრებზე ეკატერინბურგში და ასე შემდეგ. აქ, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, ნუ თუ ეს საკმარისი იყო, რომ ამხელა პოლიტიკური სახელმწიფოებს შორის ამხელა პოლიტიკური დაძაბულობა მიმეღო. ეს ხო ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა ამას ეხლა ძალიან მიამიტი უნდა იყო ადამიანი, რომ ფიქრობდე, რომ ეს არის ერდოღანის პროექტი, ასე ვთქვათ და მის უკან დგას ისეთი ხალხი, რომელმაც რაღაც გარკვეული გარანტიები, მათ შორის ისრაელის ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ, მათ შორის ეხლა ხანკენდიში ისეთ შემადგენლობა ჩავიდა, ნინო, თვალები ამოვიდა შულზე სიმართლე რომ ეკონომიკურ ფორუმზე ალაპარაკია კი ბატონო, ეკონომიკურ ფორუმზე დავარქმევ რასაც გნებავთ, მაგრამ რეალურად მას მერე რაც იქ ირანის პრეზიდენტი ჩავიდა, რომელიც ეთნიკურად აზერბაიჯანელია, ეს პეზეშკიანი და როდესაც პაკისტანის წარმომადგენლობა ჩავიდა, ამ შუა აზიაზეც ძალიან საინტერესოა იქ უზბეკეთის და სხვათა მისვლა, რომლებიც ესე იგი ანტირუსულ პლატფორმაზე მყოფ ქვეყანას ჩადიან და გარდა იმისა ეს საუბრები რომ აი ბაზის გახსნაზე თურქული, სადაც პაკისტანი საუბრობს, რომ ჩვენ ეს კი ბატონო მიდის ეს საუბრები, ეს დამტკიცებული არაფერი არ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ბაზაზე ჩვენს გავთავსდეთ და ბირთვული იარაღით ჩავიტანოთ აზერბაიჯანში, ეს ხო ბომბაა და ამას რუსეთი რეალურად ვერაფერს ვერ უპირისპირებს. ეს ნიშნავს იმას, მაგრამ ეს ჩვენთვისაც არ არის ხელსაყრელი. ჩვენთვისაც არ არის, რასაკვირველია. ძალიან ჩვენ ორ თურქეთს შორის ვრჩებით ფაქტიურად და კი, ეს გარდა ამისა ძალიან ზემოდან ჩრდილო კავკასია. კი ბატონო, აღარ ვთქვი ახლა, მაგრამ ზევიდან კიდე საშინელ მდგომარეობაში ვარდებით და ამიტომ ვიმეორებ კიდე ერთხელ, აი ზუსტად ვისაც შეუძლია ამ საფრთხეების ნიველირება დღეს რუსეთს აღარ შეუძლია ამ საფრთხეების ნიველირება. ამას სიმართლე უნდა ვთქვათ. კი, შეიძლება კატეგორია ხალხის უნდა რომ ეს ასე იყოს და ასე ვთქვათ, ის ისტორიული შლეიფი მოყვება ამას, მაგრამ იცით, ერთი 10 წლის წინ წავიკითხე 93 წელს ლონდონში ჩატარდა სიმპოზიუმი, სადაც იყო თემაშია და იმიტომ ვიტყვი, ძალიან მოკლედ ვიტყვი ამ თემას. სადაც იყო პოეტ, გვარი არ მახსოვს, ცერუს პოლკოვნიკი, რომელიც გარკვეულწილად კურირებდა საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესს. ეს თუ გახსოვთ, ეს ხდება როდის და ეს კოტლეტა პაკიევსკი რო არის ცნობილი მამა ბუშის გამოსვლა კიევში, სადაც მან თხოვა რომ ნუ დაშლითო საბჭოთა კავშირს, კი, მახსოვს, კი. ციტირებას თავს ვერ დავდებ, ხო. წაკითხული მაქვს მე. კი ბატონო, ციტირებას თავს ვერ დავდებ, მაგრამ აზრს გადმოვცემთ, აი დაფიქრდით როგორი არსია რა. ჩვენო ამერიკელებმო დაუშვითო ისეთი ფორმითო საბჭოთა კავშირის დაშლაო, რომლის დაშვება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა. ჩვენ თვითონ დავანგრიეთ ის ბუნებრივი ზღუდეო, რომელიც ჩინეთს და ჩვენს პირველ მოკავშირეებს შორის იყო ბუნებრივად აღმართულიო. მხოლოდ რუსეთს პირდაპირ წერა, მხოლოდ რუსეთს არა აქვს არც ადამიანური, არც ინტელექტუალური, არც სამხედრო რესურსი იმისი, რომ ეს ფუნქცია იტვირთოს და შეასრულოს. წარმოიდგინეთ რამხელა არსია, რამხელა აზრი დევს. და ეხლა ჩვენ რას ვხვდებით? ერთი პერიოდი რუსეთში ცოტა მაპატიეთ ეხლა, მაგრამ ცოტა მეტი ასე ვთქვათ მოქნილება რო ქონოდათ იმ საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე, მათ შეეძლოთ რეალური პოლიტიკის წარმოების პირობებში ეს ტერიტორია გადაექციათ ასე ვთქვათ ევროკავშირის მსგავს წარმონაქმნად, სადაც აბსოლუტურად სხვა რეალობა იქნებოდა დღეს, არა ომები და არა ის რაც ეხლა ხდება და ერთმანეთის მიმართ ზიზღი. არა, მათ შეეძლოთ ელემენტარულად საქართველოსთან და უკრაინასთან ნორმალური ურთიერთობა, რაც მათ უამრავ პრობლემას მოუხსნიდა. მათმა ასე ვთქვათ პირველმა იდეოლოგმა თქვა, რაც არის, რომ რუსეთის იმპერია საქართველოს და უკრაინის გარეშე ვერ იარსებებს, შეუძლებელიაო და მაინც ამოვიდნენ და დაეტაკნენ საქართველოს და უკრაინას და მაინც და მაინც მართლმადიდებლებს დაეჯახნენ ყველაზე მეტად. და ამის ფონზე კარგავენ გავლენებს იმ შუა აზიაშიც და არა მარტო და ეხლა კავკასიაშიც უკვე. რატო ხდება ეს საბოლოო ჯამში და ხდება ერთადერთი მიზეზით. გვინდა მოგვწონს, არ მოგვწონს, რეალურად ჩინეთი და რუსეთი მოკავშირეები არიან. კი, მოკავშირეები არიან, ეტყობა, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ გადავხედავთ შუა აზიას დღეს ყაზახეთის თამანდობით, ვისი გავლენის სფერო გახდა? ისე ჩუმად, წყნარად, კი ბატონო, ყაზახეთთან ხელშეკრულების მოწერის მერე. დიახ, უკაცრავად. ეს მოკავშირის დამოკიდებულებაა. დიახ, აქვე ვიტყვი, რომ აქ სხვათა შორის აი წინააღმდეგობა იქმნება დიდი თურანის იდეასა და ჩინეთის გავლენას შორის. დიდი თურანი არ იქნება. შუა აზიაზე ატყუებენ, ერდოღანი ვერ ხვდება, რომ როგორ ვერ ხვდება მშვენივრად ერდოღანი არის სერიოზული პოლიტიკოსი, რომელიც ძალიან დიდი ხანია ხელისუფლებაშია და რომელიც ისე ატარებს ამ თავის პოლიტიკას და თურქულ ელიტასაც ისე ლამაზად კვებავს მისთვის, რომ მუდმივად პოლიტიკაში იყოს. ძალიან დიდი პოლიტიკოსია, ძალიან ჭკვიანი ადამიანი. როგორი ოპერაცია ჯერ სამხედროები, რომელი ერთი ძალიან ბევრი შეიძლება ვთქვათ და ამას ძალიან ლამაზად, ძალიან ჭკვიანურად აკეთებს და ზის ისევ ხელისუფლებაში. მისი განცხადება გაიხსენეთ ორი წლის წინანდელი, როდესაც მე არჩევნებში მონაწილეობას აღარ მივიღებ არასოდეს. მისი მოქნილობის დონე, როდესაც მან არჩევნების მერე საპარლამენტო არჩევნები რომ მოიგო, შინაგან საქმეთა მინისტრად სტამბოლის მერი დანიშნა, კაცო, პირველი ოპოზიციონერი. წარმოგიდგენიათ როგორი ადამიანია და დღეს ყველასთან გადალაგდა ისე მშვენივრად, სამწუხაროდ ჩემი ქვეყნისგან განსხვავებით ვერავისთან ვერ გადალაგდით ჯერჯერობით და ისევ რაღაც თურქეთს დიდი პოტენციალი აქვს და ეხლა ჩვენ თუმცა აგერ გვყავს ალიევის მაგალითი და ნუ ალიევს თურქეთი ყავს ბატონო დავით, ასე რომ პაშინიანიც ყავს და ასე აი პაშინიანი როგორ დაასრულებს ეს მე არ ვიცი და პაშინიანი როგორ დაასრულებს არავინ არ იცის კი ბატონო დღეს, მაგრამ როგორც ჩანს მე ეხლა პაშინიანის პრეზიდენტ თქვენ გინდა? არა მე ხო მაგას არ მე ვამბობ რეალურად როგორც ხდება. პაშინიანი რასაც აკეთებს დღეს, ეს კი ფაქტიურად მთელი სომხეთი, რომელიც იმ თავიდანვე პრორუსული იყო მუდმივად და ამას თავის მიზეზები ჰქონდა, იმიტომ რომ რუსეთმა ძალიან ბევრი საქმე გაუკეთა სომხეთს. ფაქტიურად ესე იგი სომხეთი გადაყავს ანტირუსულ ტრენდზე. თან ისეთ მკაფიო კი არა, ხის ანტირუსულ ტრენდზე. მისი ეს ბრძოლა, ეკლესიასთან ბრძოლას ეძახიან, მაგრამ რეალურად მას ეს აკეთებს ამას ისე, რომ პირდაპირ ამბობს, რომ ეს არის რუსული ძალა. ეს არასწორია, მე მაინც რასაკვირველია, მე არ ვამბობ, რომ ეს სწორია. ის ურტყამს სომხეთის იდენტობას, სომეხიერის მენტალობას. ამას არ აქვს, რაღაცა შეიძლება, არის რაღაც ნაგავი, რაც შიგნით უნდა დატოვო და არ არის საჭირო დისკრედიტაცია ინსტიტუტის, როგორც არის სომხეთის ეკლესია. თუმცა ეს სომხების გადასაწყვეტია. გეთანხმებით თავიდან ბოლომდე, მაგრამ ხო აკეთებს ამას? აქ პრობლემა ამაშია, გესმით? აკეთებს და ამას უტარებენ. ანუ ჩვენ ვიღებთ, მე ჩემი მაწუხებს, თქვენი თქმის არ იყოს, პირველ რიგში ჩემი მაწუხებს. მე რასაც ვხედავ ეხლა, რომ მთელი რეგიონი ფაქტიურად გადის ანტირუსულ ტრენდზე, რუსეთი თვალს და ხელს შუა კარგავს თავის გავლენებს ყველა მიმართულებით, ჩინეთის მოკავშირეა და ჩინეთი მას ეს რბილი ძალით ლამაზად ჰიბრიდულად უშვებს შუა აზიიდან, რასაც ამას ყველანი აშკარად და ერთად ვხედავთ, მე მგონი და რუსეთი ვერაფერს ვერ აკეთებს, პლუს უკრაინაში ეს გაუთავებელი ომი, ხაფანგი, როგორც მე ვეძახი, ეს 50 დღიანი ულტიმატუმი, რომელიც გახსოვთ ჩვენი საუბარი. ბატონო დავით, რაღა ხაფანგია, ამდენი უკრაინელი დაიღუპა, დაინგრა ეს უკრაინა დასახიჩდა და საერთოდ გაუბედურდა ერი და ქვეყანა. რა ვიცი ხა ეს ვისი ხაფანგია უფრო? არაერთხელ მithავს და კიდე ერთხელ, არაერთხელ კიდე ჩვენ იმიტომ რომ ხა რუსეთი დამარცხდეს და რაღაც რუსეთი დასუსტდეს. მე არ ვამბობ, მე არ ჩემი ერისთვის. მე ჩემს მე არ ვამბობ რომ რუსეთი დამარცხდეს არ დამარცხდეს. მე ვამბობ აბსოლუტურად სხვა რაღაცას. ეს ხაფანგია მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით. უკრაინას რასაკვირველია ძალიან მძიმე მდგომარეობა, მაგრამ რუსეთიც კარგავს ძალიან დიდ რესურსებს. და მე სწორედ ეს არის, ბატონო, მე არ მინდა ჩემი ქვეყანა იყოს უკრაინის როლში. რასაკვირველია ღმერთმა და რა ჭკუადყოფილ ადამიანს როგორ უნდა შეულებოდეს, მაგრამ დიდ პოლიტიკაში ამაზე არავინ არ ფიქრობს. და ამიტომ ვამბობ, ამ დიდი პოლიტიკიდან შეიძლება კარგიც კი არა, რომ ვთქვათ, ფაშინიანის მოძრაობას არავინ აკეთებს. აი უკრაინა რა მოძრაობასაც აკეთებს. ჩვენ 2008 წელს ხო ვნახეთ. 2008 წელს ომი იყო და საფრანგეთმა ორი მისტრალი. შეუკვეთა. ერთად სვამდნენ ყავას, ხო? საფრანგეთის პრეზიდენტი მისტრალის თემა საერთოდ საფრანგეთის პრეზიდენტი და სხვათა შორის მე ფურნიესთან საქართველოში ელჩი რო იყო საფრანგეთის, ეს სკანდალი გამოვიწვიე შემდეგ, მითხრა რომ მე თაღლითი ჟურნალისტი ვარ, რო ვეუბნები რომ მისტრალი რატომ შეუკვეთა, რომ ესეთ მსგავსი რამ არ ყოფილა. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს იქ არა, ეს არსებობს მისტრალი არ შეუკვეთია. არა ესეთი შეკვეთა თქვენ იგონებთო. მე ისიც ვკითხე მას, რომ თქვენ იღებთ თუ არა პასუხისმგებლობას, როცა დაბლოკეთ მაფის მონიჭება, რომ რუსეთს და საერთოდ საშინელი სიტყვებით გამოანძღა. შემდეგ თავს იმართებდა, მაგრამ ხო, ძალიან სამწუხაროა და კი ბატონო, აი ესე ხდებოდა და აქედან გამომდინარე ვამბობ მე როცა ვამბობ რომ მე არ მინდა არც ფაშინიანის ქცევა, არც უკრაინა როგორც იქცევა, ვისაც უნდა მოეწონოს ჩემი პოზიცია, ვისაც უნდა ყველა მოგეთანხმებით, ყველა უნდა მოიქცეს ისე, როგორც მას უნდა და როგორც მისი ქვეყნისთვის არის აუცილებელი. არ გიფიქრიათ არასოდეს რატო არის ის რაც ხდება ეხლა ზელენსკის თავს უკრაინაში? რატო არის ის გამოსვლები, რატოა ის ვითარება? გახსოვთ ჩვენი საუბარი 1-6 თვის წინ ვამბობდით ჩვენ რომ ზელენსკის შემოდგომაზე მოუწევს წასვლა, არა იმიტომ ვთქვათ რომ ეხლა რაღაცა ეს ანტიკორუფციული საბაბია სხვათა შორის რაც მოხდა. ეს არის უბრალოდ საბაბი. მეც ვფიქრობ გათამაშებულია ეს. გათამაშებული. კი, მაშინ დიდი ალბათობით ბოროტიანები საუბრობენ რომ მოიყვანენ ზალუჟნის, რომელიც ლონდონშია დიდი ხანი ელჩი და ზუსტად ზელენსკისთან დაპირისპირების ფონზე წაიყვანეს ლონდონში ელჩად, კი ბატონო. მშვენივრად მოერგო და სხვათა შორის ძალიან ჭკვიანი ადამიანია და ძალიან სერიოზული სამხედროა როგორც და ძალიან მოქნილი ფსიქიკა და ლაბილური ხასიათი აქვს კი ბატონო. და დიდი ალბათობით ესე ჩანს ზელენსკის მიმართ ის პრეტენზიები, რომლებსაც ღიად არ აჟღერებენ და რომელიც ზელენსკი ცდილობს, რომ ანტირუსული ტრენდით გადაფაროს თავისი ის პრობლემები, მათ შორის ერმაკიც, რომლის კავშირები ვიღაცებთან ასევე ცნობილია. ასე ვთქვათ, ვიწრო წრისთვის. აქ ბევრი თუ არის, მაგრამ საბოლოო ჯამში უკრაინელებსაც კი ამოუვიდა წრეში ეს ადამიანი, რომელიც ნამდვილად რეალურად მე არასდროს ვყოფილვარ ზელენსკის ფანი, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სიმპათიები ამ კონფლიქტში, როგორც მსხვერპლის მიმართ, არის გარკვეულწილად უკრაინის მხრივ, გამომდინარე იქიდან, რომ ის არის მსხვერპლი, მას დაესხნენ თავს. რუსეთი მიუხედავად დიდი მცდელობისა, შეხედეთ, ვერაფრით ვერ ქნა, რომ სამამულო ომად გადაექცია ეს. ფაქტიურად რუსეთი რა შვება დღეს? უზარმაზარ როგორ გადააქცევს ეხლა სხვაური წარმოშობის ხალხი? როგორც ჩვენ ეხლა აფხაზებმა რამდენიც არ უნდა ეძახონ სამამულო ომი? ვერანაირად ჩვენთან აი ამ დაპირისპირებას ამ ორ ეთნოსს შორის სამამულო ომი ვერ იქნება ჩვენსა და აფხაზებს შორის და ვერც რუსებსა და უკრაინელებს ეს არის ეთნოკონფლიქტი შეკვეთილი გარედან რატო როგორ ეს ამ მიზეზებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, პრობლემა არ არის, მაგრამ აი მივდივარ სადამდე მინდა მივიდე, ისევ ჩვენ თავს დავუბრუნდები. რა თქმა უნდა, ჩვენ კონტექსტში აი ამ ყველაფერში რაც ხდება, აი საუბრები იმაზეც ხშირად მესმის უკვე და ძალიან ისეთ აგრესიულ ტონში, რომ აი საქართველო კარგი იქნება თუ იქნება ნეიტრალური. ძალიან კარგი იქნება. ოღონდ ნეიტრალიტეტის გამოცხადების მსოფლიო მოქმედების ალგორითმი. აი მიუმხრობლობა, დიახ. მაგასაც დიახ. ალგორითმი უნდა ვიცოდეთ. ხო, ნეიტრალობა არ გამოვა. პირველ რიგში ნეიტრალიტეტი რო გამოცხადეს ამა თუ იმ ტერიტორიაზე, ამისთვის საჭიროა მსოფლიო მმართველი ელიტის სრული შეთანხმება. პლუს კიდევ რამოდენიმე პირობა, მაგრამ ვიტყვი ერთ მთავარს, ამისთვის საჭიროა აუცილებლად თვითქმარი ეკონომიკა. თუ ბირთვული იარაღი გაქვთ, მთლად მშვენიერია, მაგრამ ვერც ერთ ამ პირობას ვერ მაკმაყოფილებთ. ამ შემთხვევაში ესე თვითგამოცხადებული ნეიტრალიტეტი ეს ნიშნავს იმას, რომ შენ აღიარებ, რომ არაფრის თავი არა გაქვს და ფაქტიურად გარშემო ყოფ, ასე ვთქვათ, ინტერესანტებს ვეუბნები, რომ მოდი და წაიღე რაც გინდა. დავით, მოდი ისიც ვთქვათ ეხლა ავალად. რისი თავი გვაქვს რო? ან სომხეთს რისი თავი აქვს რო? ან აზერბაიჯანს თურქეთის გარეშე და ისრაელის გარეშე? თქვენ კარგად თქვით. მათ უკან უდგას ის, ჩვენ ვინ გვიდგას ქალბატონო? ღმერთი. არა, ეს სხვა საუბრის თემაა. ეს სხვა საუბრის თემაა და აბსოლუტურად სხვა ჭრილში გადა, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, ბოდიში ეხლა ჭადის სახელი დაავიწყებო ადამიანს, გენიალური სიტყვები თქვა იმ ისტორიკოსებმა. საქართველოს ისტორიას რო გაეცნობიო, ღმერთის არსებობას იწამებ, იმიტომ რომ არანაირი ლოგიკური საფუძველი იმის, რომ ეს ქვეყანა დღეს არსებობდეს, არ არსებობდაო. კი ბატონო, ყოველთვის ყველაზე გაჭირვებულ სიტუაციაში ჩვენი ქვეყნის ისე გადაალაგებდა ხოლმე განგება ვითარებას, რომ ჩვენ სასკეთლო ლაგდებოდა. დიდი იმედი მაქვს, რომ ახლაც ასე იქნება, მაგრამ ამისთვის საჭიროა მხოლოდ მაგის იმედი მაქვს, რომ არ მოგატყუოთ. ამისთვის საჭიროა სერიოზულად ღმერთო მიშველი, გიშველი, ხელი განძრია და გეშველება. ამისთვის საჭიროა ძალიან სერიოზულად ვიმუშაოთ, არ ვაკეთოთ რაღაცეები ისეთი, რაც არ გვეპატიება, ასე ვთქვათ, კიდე ერთხელ ვიტყვი, დაპირისპირება ეს ღია. მიუხედავად ყველაფრისა, ხშირ შემთხვევაში უსამართლო კრიტიკისა, ჩვენს ნამდვილად უსამართლო კრიტიკისა ხშირ შემთხვევაში. ანტიამერიკანიზმი არ შეიძლება და ის საუბრები რაც ხდება, თუმცა ეგ ჩემი საქმე არ არის, მე დღეს არც ერთ ასე ვთქვათ პოლიტიკურ პლატფორმას არ საერთოდ არაფერი არ ვარ და არ შეიძლება. ამიტომ შემიძლია თავისუფლად ვისაუბრო, ისედაც ყოველთვის თავისუფლად ვსაუბრობდი, როდესაც წარმოადგენდი, მაგის პრობლემა არასდროს არ მქონია. და აქედან გამომდინარე, აი ეს ყველაფერი მიუმხრობლობას, რასაც თქვენ საუბრობთ, სამწუხაროდ, როდესაც შენი რეგიონი, რომლის განუყოფელი ნაწილი ვართ ჩვენ, როდესაც რაღაცა ტრენდი აქ ყალიბდება, ეს ეგონოს ადამიანებს ზოგს მე თურქეთი, არ არის აქ თურქეთი, აქ არის აბსოლუტურად, აი როგორც ზელენსკი გონია ხალხს ზოგს, რომ ზელენსკი მხარია და მოთამაშეა, არც მოთამაშეა, არც მხარია, საერთოდ არავინ არ არის. იქ ვინც არის მხარე, იმან აგერ 50 დღიანი ულტიმატუმი დაუსვა, რომელზეც ყველა ელოდება და ფიქრობს და არ იქა და არაფერი არ მოხდება. თუ გახსოვთ ჩვენი საუბარი, ეს შეუძლია მაყურებელმაც ნახოს ჩვენი ზამთრის გადაცემა იყო მე მგონი, სადაც ვთქვით, რომ რაღაცა დედლაინი აქვს მიცემული რუსეთს იმისთვის, რომ რისი თავი გაქვთ მაჩვენე თუ არა დავამთავროთ, მაგრამ ხო, აქ ერთი სერიოზული პრობლემის წინაშე დგება რუსეთი. რუსეთისთვის ზავი აი იმ მიზნების 50%-ის მიღწევის გარეშე ეს არის მარცხინი. მიაღწია ჩემი აზრით ეხლა რუსეთმა ჩვენთან რატომღაც არ ვრცელდება რა ხდება საომარი. ეხლა ჩვენთანაც თქვეს აქ 2008 წელს და მიაღწია აკონტროლებს ეს ცხინვალის ბაზა და აფხაზეთის ჩვენთვის ხო არ ჭირდებოდა მას იქ რო განათვას ჩვენთვის არ ჭირდება, მაგრამ ჩვენთვის რისთვისაც ჭირდებოდა ვთქვათ როგორი სიტუაციაა იცით ბატონ დავით აი ისინი მორიგდებიან მერე ისინი ამ ერთმანეთს აძლევენ ვადებს ულტიმატუმებს რუსეთი იქ იბრძვის ვთქვათ მიწევს ნაბიჯ-ნაბიჯ თუ სოფელ თუ სახლ. მერე ისინი მორიგდებიან. და საბოლოო ჯამში ჩვენ ამაზე ვარ დამოკიდებული, ისინი რომ მორიგდებიან, როგორ გადანაწილდება? სად ვიქნებით ჩვენ, კი ბატონო. ისე როგორც აი BP ბრიტანულია, ხო? ამაზე არავინ არ აქცევს ყურადღებას და ეს საერთაშორისო მილსადენი რო გავიდა ანგლოსაქსების ინტერესი, ჩემო ძვირფასებო მაყურებლებო, ჩადებულია თავიდან ბოლომდე. ჩადებულია იმთავითვე კავკასიის რეგიონში, არა მარტო ანგლოსაქსების, რუსებისაც, იქ რატო ალო ისიც აკონტროლებს ამას. ბრძოლა მაგიტომ მიდის ზუსტად, რომ ანუ იქ შეიძლება ასეც კი დალაგდეს, რომ ამერიკული სამხედრო კომპანია, სამხედრო კი დაცვის კომპანია ეხა გასაგებია დაცვა უნდა გქონდეს, ხო, ესე ჟღერს საშიშად და გაუცნობიერ არაფერი პრობლემა არ არის, ჩვეულებრივი ის არის რა. ამერიკელების შესვლა ნებისმიერ რეგიონში ასე იწყება. ასე იწყება, მაგრამ შეიძლება აქ მოხდეს ჩრდილოეთ სამხრეთის დერეფნის, სომხეთის ტერიტორია იყოს ის, რაზეც გაივლის ხო, მარშრუტი აღმოსავლეთიდან დასავლეთითაც ზანგიზურის კორიდორი და ჩვენი კორიდორი, ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ გაიხსნა აფხაზეთის რატომაც არა? კი ბატონო, მაგრამ ანუ აქ სხვადასხვა ვარიანტები და ისინი რომელ ვარიანტზე და ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენი ეს ზედმეტი თავის მოგიჟიანება, მე ვგულისხმობ მოსახლეობასაც, რაღაც პარტიულ მების ნაწილს, ეს აბსოლუტურად არაფერს არ გვაძლევს, იმიტომ რომ ჩვენზე არაფერი არ არის დამოკიდებული. იმას გარდა რომ შლეგები არ უნდა. არავის არ აინტერესებს, ისევე არ აინტერესებს აქ რას ფიქრობენ, ვთქვათ. ხო და ამიტომ არ უნდა მივაყენოთ ერთმანეთს შეურაცხყოფა, არ შევიძულოთ, არ ვლანძღოთ. ეს არის პირველი, რომ მსოფლიო პოლიტიკის მამები უნდა ხედავდნენ, რომ ქართველები შლეგები კი არ არიან და ნორმალური ადამიანებთან, რომელთაც საუბარი შეიძლება და რომელთაც ჭკუა მოეკითხება და ესმის რას ეუბნები. და ესმის რას ეუბნები და ხვდებიან და ეს ვითარება, რომელიც დღეს იქნება ჩვენს გარშემო, ჩვენ მოგვწონს თუ არ მოგვწონს, ზუსტად აი მანდ ვარ, სადაც თქვენ საუბრობთ ეხლა. როდესაც რეგიონი ერთ ზოგად ტრენდზე ჯდება, რომლის მშვენივრად ახსენით თქვენ, რომლის გარშემოც ანგლოსაქსების სერიოზული ინტერესია და შენ ფიქრობ, რომ ამის გარშე დარჩები და შენზე რამე გაივლის და რაღაცას წაიღებ, ძალიან დიდ შეცდომას უშვებ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩინეთიდან და შუა აზიიდან, მონღოლეთ და ასე შემდეგ წამოსული ტვირთების მიმღები საბოლოო ჯამში არის დასავლეთი. ის დასავლეთი, რომელთანაც შენ უნდა გქონდეს კარგი ურთიერთობა, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში არაფრის საშუალებას არ ყველასთან კარგი უნდა გქონდეს ურთიერთობა, ბატონო. მაგრამ როდესაც ისინი გეუბნებიან შენ, აი კიდე ერთხელ, როდესაც ჩვენ მეგობარ აქტში კიდე კაი, ეხა დროებით შეაჩერეს და დიდი იმედი მაქვს, რომ ისე შეაჩერეს და ისე წავა. ის სამარცხვინო აქტი იყო თავის შინაარსით. როდესაც იქ ჩაწერეს, რომ საქართველოს როდესაც ჩაწერეს, რომ საქართველოს ხედავენ რუსეთის, ჩინეთის, ჩრდილოეთ კორეის გვერდზე, ეს ირანის, ეს ძალიან და თვითონ დადიან და მოელაპარაკებენ ირანს და ჩინეთს, მათთვის კიდე მოელაპარაკებიან. უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, ეგენი ჩვენ გაგვიხილავენ როგორც თავის ცივილიზაციის ნაწილს და დასავლეთის. მაშინ მომექეცი ისე მაშინ მომექეცი, კი ბატონო, მაგრამ ეს როგორ არის, იცით, ორივე, აი ხელი ხელს ორივე პირს. ჩვენც უნდა ვცადოთ უფრო ბევრად მოქნილები ვიყოთ, უფრო ასე ვთქვათ,. აი პოლიტიკურად უფრო მწიფედ მოვიქცეთ მათ მიმართ და ზოგიერთი განცხადებებიდან, ზოგიერთი ხისტი მოძრაობებიდან თავი შევიკავოთ. ძალიან მარტივია რა, მესმის რუსეთის მიმართ ფრთხილი დამოკიდებულება, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული შიში, რომ ჩვენზე ბევრად ძლიერია და შეიძლება ასე ვთქვათ გაგვლახავს, მაგრამ აბატიეთ ამერიკის შეერთებული შტატები რა? ნაკლებად ძლიერია რუსეთზე მის მიმართ თვალსაზრისით. არა, ისიც საფრთხე რა თქმა უნდა, ბელგრადი დაბომბა ნატომ ისე რომ რასაკვირველია ისე რომ მიშა ამბობს, ხელი არ აკანკალებია. თვალი არ დამუხამხამებია და პლუს მათ დაბრალდათ ყველაფერი. მილოშევიჩის, მილოშევიჩის, ესე სერბებს ძალიან ცუდად ძალიან ცუდად მოექცნენ, ბუნებრივია, მაგრამ რა? როგორც რუსები მოგვიქცნენ ჩვენ, ისევე მოიქცნენ ამერიკელები და ნატოელები სერბებს. მათი ეს დამოკიდებულება ჩვენს, მათი გამოცვლილი ხელი არაფრით არ შეიძლება. აი ბოლო ეს განცხადება ლინსი გრემმა რაც პუტინთან დაკავშირებით თქვა და მას რაც მოყვა შემდეგ მაიკ ჯონსონის განცხადება, მე ესეთი რიტორიკა მახსენდება მხოლოდ ერთ შემთხვევაში. კადაფის ან ჰუსეინის შემთხვევაში ასეთი რიტორიკა როგორც ეგ რა მოიგო კიდე ან ერაყმა ან არა არც არაფერი არც არაფერი არ მოუგიათ კი ბატონო, უბრალოდ დახოცეს ადამიანები. შედეგი ხო დადგეს, ამიტომ ვამბობ კი არის ეს ქვეყნები, ფრთხილად უნდა ვიყოთ მათთან, როდესაც ესეთი მძლავრი სახელმწიფოები ხელს გიწვდიან, ესე იგი მათ აქვთ რაღაცა გრძელვადიანი ინტერესი შენს მიმართ, მათი ინტერესი, ამიტომ შენ უნდა ცადო მაქსიმალურად მოქნილად იყო და თუ გამოგვივა ეს ქალბატონო ჩვენ, კი ბატონო, ჩვენ სერიოზულად გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნამდვილად რეალურად ისეთი შანსი დღეს, რომლის გაშვება არ შეიძლება. ჩვენ ნამდვილად შეიძლება გადავიქცეთ ძალიან სერიოზულ სახელმწიფოდაც, მათ შორის სახელმწიფოდ, რომელიც იქნება ეკონომიური ბუმის და ეკონომიური გავარდნის ვეფხვის ნახტომს და მე მგონი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, დიდი ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ, მაგრამ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, მე თქვენ გემშვიდობებით.